Ketchum. Lichideva pe hebit, specialul Helsat Scoti mere edeba tauze, eshelsat Scotiu în Gwekneva da Quax, magram 6 leva Helonul Iskaget Tes, am Helsat Scoti Danișnul leva Aro, primul ma, megar 6 los Muzrova, asta primul iarcodeva, istot scalia, guli mușaobs, filtoi mușaobs, sunt ca subralut verindreva. Iki deba tauze esegi pehebshi gadis erti natseli denis meores tauze adepti da mere izleva signals rotsa es damtavrebulia da gari gaudzroebuli mere gaudzroebul primvelis kada akt meore ganqopilebashi satsa kvemot aris mutavsebuli gari da es tsqlit irecheba chamoikideba ika gai თავი არ ეჭრება, იჭრება მარტო ძარღვები იმისთვის რომ სისხლისგან დაიწყოს. Თუ სწორედ არის გაუძრობა გაკეთებული, მაშინ ყელს რო ძარღვს რო გადაჭრი, სისხლი მოდის ჩვეულებრივი წნევით. Ამ დროს გულიც მუშაობს, ფილტვებიც მუშაობს და ფრინველი კარგად იცლება სისხლისგან. Შემდეგ ეტაპი არის ამისი ჩალბობა ცხელ წყალში, წყლის ტემპერატურა არის 65 გრადუსი. Ხანგრძლივობა განისაზღვრება მუშაკის მიერ, ანუ როცა ჩავა შიგნით და ბუმბული ადვილად ძრება და კარგად ძრება, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ უნდა ამოიღოს. რაც არის მნიშვნელოვანი, რომ ფრთებზე და ფრთების ქვეშ დიდი იმის რა ქვია, ბუმბულის მოძრობა ხდება აქვე ამ ოპერაციასთან ერთად და მხოლოდ გასუფთავებული ფრთებითა და ფრთის ქვეშებით გადადის უკვე გასაკუთ მანქანაში. Გასაკუთ მანქანას აუცილებლად უნდა იყოს წყალმომარაგება, წყალმომარაგების გარეშე არ შეიძლება ამის გაკეთება და როცა ჩაიდება და დაიქოქება წყალი სულ უნდა მოდიოდეს, ერთი მუშაკი ადგას თავზე და მხოლოდ და მხოლოდ ჭირდება ამისი გადატრიალება და გადმოტრიალება, მეტი არაფერი არ უნდა. Sabul საკმაოდ კარგად წმინდავს, თითქმის ბოლომდე წმინდავს და აქედან ამოღებული მერე გადადის უკვე გამოსა.
ამითი არის დაკავებული ორი ქალბატონი ან სამი, არ აქვს ამას დიდი მნიშვნელობა. Ხდება ჯერ კისერზე შემოჭრა ტყავის და გაძრობა, მერე ხდება ჩიჩაყვის ამოღება, მერე ფრინველი ტრიალდება და უკანა მხრიდან იჭრება კანის მთელი ნაწილი, აი ცარიელი ადგილისაც აქვს თავისი გამოსასვლელი ანალიზიმიანა. Მერე ხელით ამას გამოყრიან ნაწლავებს ბოლომდე, ცალკე იღებენ კუჩ, ჭრიან და შიგნეულსგან გამოასუფთავებენ, აგდებენ ცალკე კონტეინერში, ღვიძლი იქნება ცალკე კონტეინერში და ასე გამზადებული მერე გადადის ცივ აბაზანში. Ეხლა რაც ეხება გაგრილებას, ეს აბაზანა უნდა იყოს აღჭურვილი გამდინარე წყლით და ცივი წყლით. ისე უნდა გაკეთდეს, რომ ამ პროცესის დროს ტემპერატურა ფრინველის დაახლოებით უნდა ჩამოვიდეს 15-დან 20 გრადუსამდე. Ეს არაფერი განსაკუთრებული არ უკეთდება, გარდა იმისა, რომ შიგნით არის გამდინარე წყალი და ფრინველი დევს გარკვეულ დროის განმავლობაში. არც თავზე დადგომა ჭირდება ამას და არც არაფერი. Ეხლა გაგრილება. Არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება პირდაპირ ფრინველის დაჭრა. Ანუ ამის გაციებული იმიდან, რომელშიც არის ეს დაახლოებით 5 საათი, 1:30, ანუ იმ დრომდე სანამ ეს დაიყვანება, შემდეგ ფრინველი გადადის მაცივარში, რომლის ტემპერატურაც არის 0 გრადუსი. Ამ დროს უნდა მოხერხდეს ისე, რომ ფრინველი მაქსიმალურად დაიცალოს წყლიდან, თან გაგრილდეს და თან გაშრეს ამ მაცივარში. Ეხლა ამ ფილმზე რო არის გადაღებული, ეს არ არის თქვათ სწორი გზა და შეიძლება ჩვენ სხვანაირად გავაკეთებთ, ალბათ უფრო, ანუ იქნება ნაძვის მაგვარი ჯოხები და ამაზე ჩამოეცმება ფრინველი და ისე დაიწყება, რომ წავა. მაცივარი აუცილებლად უნდა იყოს აღჭურვილი ტრაპით და ასევე შიგნით უნდა უბერავდეს ჰაერი. Ადვილი გასაკეთებელია, ვიღებთ ამისთვის ჩვეულებრივ მაცივარს, რომელიც არის და შიგნით შეგიძლია მერე ჩააყენო ვენტილატორები და ასე გაიბეროს. Დრო დამოკიდებულია ტემპერატურაზე, გარე გაცივებაზე არ აქვს ამის დიდი მნიშვნელობა, უბრალოდ ნულამდე რო ჩამოვა და ბოლომდე უნდა ჩამოვიდეს, ანუ ყველაზე სქელ ნაწილებში ნულამდე, ამის შემდეგ ხდება მისი დაჭრა. ესე იგი, ხორცი იჭრება დაახლოებით ისევე, როგორც ჩვენ ჭრით. დიდი განსხვავება ამაში არ არის. ერთადერთი რაც არის, რომ პრინციპში ყველა დიდი ძვალი რაც არის ტანში შემადგენლობაში, ისინი ეცლება.
და ძვლების დიფერენციაცია ხდება ორად, ერთი ზურგის ძვლები უფრო მეტ ხორცთან ერთად იყიდება ცალკე და მკერდის ძვალი, რომელსაც პრაქტიკულად ხორცი გაცლილი აქვს, ის იყიდება ფთებთან და კურტუმოსთან ერთად. ეხლა შეგვიძლია ამ ნაჭერ-ნაჭერ გითხრათ თითეულის ფასი ისეთი როგორიც არის იქ და პრინციპულად ამას აის მნიშვნელობა აქვს, რომ ვიწოდეთ განსხვავება როგორ რაღის ყველაზე ძვირი და ყველაზე ნაკლები. Ყველაზე ძვირი ღირს 18.5 მიანთეთი ლადი, ეს არის თეთრი ხორცი, შემდეგ მოკლება თეძოები 14.50 ღირს, მერე პატარა ბარკლები 7 და 60, დიდი ბარკლები 7 და 20, ფრთები 6 და 10, კისირი 4 და 70 და კურტომოსთან ერთად იყიდება. Ზურგის ძვლები ხერხემლიანი 4 და 10 მიდის, მკერდის ძვლები 2.5-ად და წყავი რაც დარჩება ის მიდის ფარში. Საერთო კურსი არის, რომ იცოდეთ, მაინც 2 და 40 არის 1 დოლარი. Ერთ-ერთი ყველაზე ძნელი გასაყიდი არის ბარკლები და ამას გამოცდილება ჩვენს გვაქვს, იმიტომ რომ შიგნით ამ გაზრდილებს ეს ძვალი აქვთ გაყოლილი, ასეთი ძვალი 14 ცალია. ამიტომ ამათმა იპოვეს ორი გზა. ერთი, რომ იჭრება და სპეციალური ქალბატონი ყავს თავისთვის მომზადებული, რომელსაც შეუძლია დღეში 200 ცალი დაჭრას და აცლის ამძლებს და ყველაფერი დანარჩენი მიდის ფარში. Da, მეორე გზა არის, რომ ეს ქვედა ნაწილი დაინახავთ როგორც არის, იჩეხება, ისინი გადადის იქით აი სოფის სიმაში ძვლების მხარეს და ეს მერე ცალკე იყიდება ისევ იმ ფასად, რაღაც 7 და 20-ად როგორც თქვით. Aqui.
Gedom.